მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ხაზია თამუნა ქავთარაძე სოლდატენკო. დღეს სულ მოუთმენლად ველოდით ჩვენს შეხვედრას, იმიტომ რომ მომენატრეთ ორშაბათს დიმიტრის დაბადების დღის გამო გადავდეთ ეს შეხვედრა და დღეს ვატარებთ ასე რომ როგორც შეგითანხმდით ხაზზე ვარ. დაწერეთ ჩატში ვინ რომელი ქალაქიდან ხართ. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველგან, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვარგარეთაც. ვინ რომელი ქალაქიდან გვესწრებით? ჩატი გაქვთ? გთხოვთ, დაწეროთ თბილისი, ბათუმი, ხონი, ბათუმი, ყოჩაღ ბათუმი, თერჯოლა. ძალიან კარგი, ხონი ყოველთვის ლიდერობს რუსთავი. იტალია, ბარი, ფლორენცია, ბათუმი, თბილისი, ბათუმი, სალონიკი. ძალიან კარგი, ქუთაისი, ქუთაისი ჩვენთან არის, თბილისი. ძალიან კარგი. ვინც არ მიცნობს, გაგეცნობით, მე გახლავართ თამუნა ქავთარაძე სოლდატენკო. ქართველი, რომელიც ცხოვრობს კიევში, ყავს უკრაინელი მეუღლე, ჩემი მეუღლე უკვე ნახევრად ქართველია. იცის კარგად ქართული, რასაც ვლაპარაკობ უკვე ყველაფერს ვერ ვატყუებ და ვეღარ უმალავ, იმიტომ რომ ყველაფერს ხვდება. და საზღვროდ შეყვარებულია საქართველოზე. ჩვენ მოვლილი გვაქვს მსოფლიო და ჩემს მეუღლეს აქვს ასეთი რამ ნათქვამი, რამაც ძალიან გამაბედნიერა ადრე, რომ საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც მინდა რომ დავბერდე. იმ სითბოში და სიტკბოში, რაც შეუძლიათ მხოლოდ ქართველებსო და ზუსტად ჩვენ ბიზნესში გამოცდილება გვაქვს მრავალწლიანი, ჩვენს მეუღლე ყოფილი ბანკის მმართველია და 20 წლიანი გამოცდილება აქვს სელურ ბიზნესში. მე სამედიცინო უნივერსიტეტი დავამთავრე თბილისის ვაჟაზე, სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი და ავირჩიე პროფესია, თქვენ წარმოიდგინეთ ქსელური ბიზნესი, იმიტომ რომ მასშტაბები დავინახე და შეყვარებული ვარ ამ ინდუსტრიაზე და ვიცი როგორ გავხადო ახალბედა, ისეთი ჯერო თავდაჯერება არ აქვს, ყველაფერში ეჭვეპარება, თავის ძალებში ეჭვეპარება, ასეთი ადამიანი როგორ ვაქციო სუპერ ლიდერად. ჩვენ ერთი წლის წინ ჩაგვივარდა არაჩვეულებრივი ინფორმაცია ხელში და მე ერთი წუთითაც არ დავფიქრებულ ვარ. მე ვთხარი დიმიტრი ვალაგებ ბარკს, მივდივარ საქართველოში, მომყვები, მითხრა მოყვები და გადმოვედით 31 მარტს დავფრინდით საქართველოში და შემოვიტანეთ ის უნიკალური ბიზნესი, რომელზეც დღეს მე თქვენთან მექნება, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია და წარმოგიდგენთ ახლა ამ ბიზნესს, რა ბიზნესია საუბარი. თქვენ ყველას გაგიმართლათ, რომ დღეს იღებთ ამ ინფორმაციას და არა 1 წლის და 2 წლის მერე, იმიტომ რომ ისეთი ელვისის სწრაფით ვითარდებით, ისეთი ძლიერი გუნდი შევქმენი ადგილობრივი ლიდერების დახმარებით და ჩვენი ურთიერთ პარტნიორობით, რომ 1 წელიწადში, 2 წელიწადში ყველას თქვენ ახლობებს, ნაცნობებს ეცოდინებათ ამ ბიზნესის შესახებ და ჯერ მე გილოცავთ, რომ დღეს იღებთ ამ ინფორმაციას და ხვდებით ბიზნესის სათავეში. კომპანიას ეწოდება APL-ი, ანტივაზრასტნაია პროდუქტ ლინია, ანუ სიცოცხლის გამახანგრძლივებელი პროდუქტებს აწარმოებს. არც ერთ კომპანიას, ჩემი 15 წლიანი გამოცდილებიდან გეუბნებით, არც ერთ კომპანიას არ აქვს ასეთი შედეგები. ჩემი სამედიცინო განათლება საერთოდ თავდაყირა დააყენა. იმიტომ რომ იცით რა, ეს არის ბიზნესი, ერთადერთი შემთხვევა, ბიზნესი, რომელიც მაოცებს ყოველ დღე. და ვამბობ, ნუ თუ ეს შესაძლებელია, ნუ თუ იმდენი კარგი რამეა ერთად თქვენი ჯანმრთელობა, ორგანიზმის გაჯანსაღება უჯრედულ დონეზე, თქვენი შემოსავლები, ფინანსური დამოუკიდებლობა, ეს ხომ უმთავრესია, ჯანმრთელობაც მთავარია დღეს, ნომერ პირველია და ფინანსური შემოსავალი. აი ნებისმიერ ქართველს დღეს რომ გაუჩნდეს დამატებითი 1000 евро თვეში, დღეში მეთქი წარმომცდა, ესეც იქნება. რომ გაუჩნდეს 1000 евро თვეში, 95% წრილმანი საყოფაცხოვრებო პრობლემებისა წყდება თავისუფლად და ნერვები აქვს ამ ადამიანს დამშვიდებული. ყველა ოჯახს აკლია 1000 евро. ყველა ოჯახს. წამლა და ამ 1000 ევროს გულისთვის ჩვენი დედები, ბიცოლები და დეიდები მიდიან საზღვარგარეთ და ემსახურებიან სხვა ხალხს. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, დღეს უნიკალური ინფორმაცია გვაქვს და მოემზადეთ ყურადღებით, იმიტომ რომ შოკის მომგვრელი იყო ეს ჩემთვის, დაუჯერებელი იყო, ტელეფონს ამორთავ არ შეგვაწუხოს. დაუჯერებელი იყო, შოკის მომგვრელი იყო ჩემთვის
და თქვენც მერწმუნეთ რომ ეს ასია ყველაფერი რასაც მე დღეს მოგიყვებით და გაგაცნობთ. კომპანია არის ლეგალური, ოფიციალურად შესულია 70-ზე მეტ ქვეყანაში, ხსნის ახალ ბაზრებს, შედის ლეგალურად, არის კანონმორჩილი. მე აი დღეს გავაგზავნე ჩემი დეკლარაცია 15 რიცხვამდე უნდა გამეგზავნა საშემოსავლო სამსახურში და გადავიხადე ჩემი შემოსავლის 1%, ანუ подпольная работа здесь исключено. დღე აქ იატაკქვეშა რამე შავი ფული და კონვერტებში ფულების მიწოდება არ გამოვა. ეს არის ძალიან ღია, გამჭვირვალე და ლეგალური ბიზნესი. ასეთი პრინციპი აქვს კომპანიის პრეზიდენტს, რაც ძალიან გვახარებს. საქართველოში არის გახსნილი ჯერჯერობით ერთი ოფიციალური რეგიონალური მომსახურების ცენტრი, თბილისში საბურთალოზე გვაქვს არაჩვეულებრივი ოფისი, გამრეკელის 2 ნომერში, მეტროდან, პოლიტექნიკურ მეტროდან 5 წუთში, პრესტიჟულ ბიზნეს ცენტრში, მესამე სართულზე, კითხეთ იმ ადამიანებს, ვინც მოგიწვიათ, ამ ოფისში ყოველ დღე გვაქვს რაღაცა თავისი გეგმა დატვირთვა, ვატარებთ პრეზენტაციებს, არის სწავლებები პარტნიორებს შორის, გვაქვს კოფე დეი, როდესაც გეგმავთ ყველაფერს და მიდის ფუსფუსი და ეს ოფისი მუშაობს ფანტასტიკურად. კომპანიამ რითი გამაოცა, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ჯანმრთელობის სფეროში და ქსელურ ბიზნესში 15 წელია პროფესიონალურად თელ დროს უთმობ ამ ბიზნესს და ამ ბიზნესზე ვარ შეყვარებული. მე გამაოცა ტექნოლოგია, რომელიც 10 წლის წინ პრეზიდენტმა შეისყიდა და არის ერთადერთი მფლობელი ჩვენი კომპანია. რა ტექნოლოგიაა ეს? ამ ტექნოლოგიის შექმნაზე, რომელსაც აკუმულით SA ეწოდება, ძალის აკუმულაცია. ამ მეთოდიკის და ამ ტექნოლოგიის შექმნაზე მეცნიერები წვალობდნენ 38 წელი. კერძოდ, იტალიელი მეცნიერი ჯოვანო გუსტო და მისი გუნდი. მე გახლავთ 38 წლის. და წარმოიდგინეთ, რაც მე ვცოცხლობ და ვარსებობ, ეს მეცნიერები ერთი თავის ლაბორატორიებში თავჩარგული ერთი და იგივე საქმეს აკეთებენ და ერთი და იგივე ცდას იმეორებენ და ბოლოს გამოუვიდათ და ეს იყო დიდი გამარჯვება. ეს არის ნანოტექნოლოგია და რას მოიცავს ეს ნანოტექნოლოგია? თქვენ იცით რომ ჩვენს პლანეტაზე უხვადაა სამკურნალო მცენარეები. აი ღმერთს გაჩენილი აქვს ყველა ორგანოსთვის რაღაცა უნიკალური მცენარე, რომელსაც ისეთი უნიკალური კომპონენტებია აი იმ ფოთლებში და იმ ფესვებში და იმ ღეროებში, რომ გასაოცარი თვისებების მქონე. იღებენ ამ სამკურნალო მცენარის უჯრედს. მას აქვს უხეში მემბრანა. აშორებენ მაღალი წნევის ზემოქმედებით. არ ხდება არც ქიმიური დამუშავება, არც თერმული დამუშავება. შენარჩუნებულია სიცოცხლე აი ამ უჯრედის ციტოპლაზმაში, რაც კი საშენი მასალაა, ვიტამინები, მინერალები, უნიკალური კომპონენტები, ანტიოქსიდანტები, ამინომჟავები, ბიოფლავონოიდები, ყველაფერი უნიკალური ნივთიერებები ცოცხალის სახით, რაც არის ამ უჯრედში გამოაქვთ, ურევენ ნატურალურ კარამელს და ამზადებენ უგემრიელეს დრაჟეს. სიცოცხლე შენარჩუნებულია, ძალის აკუმულაცია ამიტომ ეწოდება, რომ ეს ფოთოლში როგორ ცოცხლადაც არიან ეს კომპონენტები, ისე არიან ამ დრაჟეში მოთავსებული, მაგრამ იონების დამუშავებული ნანონაწილაკებად, ნანოტექნოლოგია, იონების სახით და მიცემული აქვთ უარყოფითი მუხტი. რატო? აი ამ დრაჟეებს უგემრიელეს დამეთანხმებით ბევრ თქვენთან გასინჯული აქვს და უყვარს ძალიან ეს დრაჟეები. ენის ქვეშ ვდებთ ვალიდოლივით და ნიტროგლიცერინივით. 17 წამის შემდეგ სისხლში ხდება ყველა ეს აქტიური კომპონენტი, რომელიც ცოცხალ მცენარეში იყო 100%-იანი ბუნებრივი სახით, ცირკულირებენ და 17 წამის შემდეგ რომ მოხდება სისხლში, მაგნიტივით მიიზიდება იმ ადგილებში, სადაც გტკივა და გაწუხებს. სადაც არიან დაზიანებული უჯრედები, იმიტომ რომ ის არე, ის მიდამო, სადაც გვაწუხებს, როდესაც უჯრედმა დაკარგა შიგნით მინუსი უნდა კონდეს უარყოფითი მუხტი, როდესაც უჯრედი ვეღარ ფუნქციონირებს, დადებითად არის დამუხტული და ის ადგილები, სადაც გვაწუხებს ტკივა, დადებითად არის დამუხტული. ესე იგი, მიზანმიმართულად მიიზიდებიან და მიდის იქ, სადაც პრობლემა გვაქვს. შედიან უჯრედში, ეს უარყოფითი მუხტი, ეს ცოცხალი მოლეკულები შედიან უჯრედის შიგნით, იონები ტყუილად არ ვახსენე. იონები არიან ის ნაწილაკები, რომლებში კედელშიც კი გაივლიან და ჩვენი მიკროსკოპული უჯრედის, ესე იგი, მეტრის მემილიარდედი წარმოიდგინე არის იონი და ჩვენი უჯრედის მიკროსკოპული უჯრედის ფორებში ადვილად აღწევენ.
100%-იანი შეწოვა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 15 წლის მანძილზე, როდესაც მუშაობდი ბადებით, ვიტამინებით, მე ასეთი შედეგები არ მქონდა. შოკში ჩამაგდო ამ პროდუქციამ, ჯერ შევთავზე რომ გამოვცად და მოგიყვებით ყველაფერს. კუჭნაწლავის სისტემაში კუჭში ჩადიოდა ვიტამინები, მინერალები, საკვები, ყველაფერი ხო ჩადის ამ აგრესიულ გარემოში. იქ ამ ჟავე აგრესიულ გარემოში იმ ფერმენტების აქტიურობით და ასე შემდეგ მუშავდება, ბევრი ცოცხალი ნივთიერება იკარგება. კუჭნაწლავის სისტემა ბევრ ჩვენთაგანს მოსაწესრიგებელი აქვს. და შეწოვა დისბაქტერიოზის დროს მაგალითად არის 10%, 9%. და დაკარგული არის უამრავი 93%, 90% დაკარგულია სასარგებლო ნივთიერებების და წყალს არის გატანებული, ქარს არის გატანებული ფული. ეს მომეწონა აქ და პირველ რიგში ეს ამან დამშოკა, რომ პირდაპირ ეს ცოცხალი ბუნების ძალა გამზადებული, დამუშავებულია ნანოტექნოლოგიით, ლუკმად, ჩვენი უჯრედის ლუკმა. ანუ არ კარგავენ თვისებებს და ბუნების მაკურნებელ ძალას ვაძლევთ საშუალებას იცირკულირონ ჩვენ სიცხლძარღვებში. და მიდიან იქ, სადაც გაწუხებს. ეს არის ფანტასტიკა, გენიალური და ფენომენალური მიგნება. ამიტომ გვეუბნებია, რომ ჩვენ დრაჟეებს ნუ დაუძახებთ მედიკამენტს, ნუ დაუძახებთ წამალს, ნუ დაუძახებთ ქიმიურ პრეპარატს. აქ არ არის არც 1 გრამი ქიმია და მე გაჩვენებ სერტიფიკატებს. ეს გახლავთ უჯრედული საკვები. ჩვენ ვიწყებთ მშიერი, დაზიანებული, დამახინჯებული უჯრედების გამოკვებას, რომელსაც ყავს მტერი სტრესი, თავისუფალი რადიკალები, სისხლის მჟავიანობა, უამრავი რამ ებრძვის ჩვენს ორგანიზმს და ვაზიანებთ მთელი ცხოვრება, ვაგროვებთ ამ ავადმყოფობას. და მე უკვე 40 რომ გადავწდებით, მე უკვე всё, რაღაცა დიაგნოზი გვაქვს ხელში. იმიტომ რომ უჯრედებს გამოკვება ჭირდება, უჯრედს ყოველ წამში წარმოიდგინეთ 100,000 ბიოქიმიური პროცესი მიმდინარეობს. ეს არის პატარა მინი ლაბორატორია. და მას ჭირდება ინგრედიენტები, ვიტამინები, მინერალები, ამინომჟავები და ანტიოქსიდანტები. საიდან ვაწვდით ჩვენ? კუჭნაწლავის სისტემამ უნდა მიაწოდოს და ეს რომ მოსაწესრიგებელი გვაქვს. ან შხამების და ხილი, ხორცი, ყველაფერი შხამებით და გემეოთი და ყველაფრით რო არის დაბინძურებული, ან თერმულად რო ვამუშავებთ. იქ რამე ცოცხალი ნივთიერება მოხდება ჩვენს სისხლში? ძალიან ღარიბულ საკვებს ვაჭრდით ყოველდღე ჩვენს ორგანიზმს. და ვეღარ უძლებს 40 წლამდე ქაჩავს 35 წლამდე თავისით. და მე უკვე ხელზეა, სახეზეა უკვე გამწარებული სიბერე, ასე ვთქვათ. აი აქ, ამან გამაოცა, რომ ეს არის უჯრედული საკვები, საშენ მასალას, ინგრედიენტს, ინსტრუმენტს ვაწოდებ უჯრედს, ნებისმიერი დაავადების დროს ეს პროდუქტი ჭირდება ყველას. ჩვენ არ მკურნალობთ, არ მოდიან ჩემთან ანალიზებით და დიაგნოზებით. ეს ჭირდება ყველას, რომ იცოცხლოს, იფუნქციონიროს, რეგენერაცია მოხდეს, წმენდა მოხდეს. და არის მაღალტექნოლოგიური ბოლო თაობის პროდუქტი უჯრედული საკვები. აქვს სერტიფიკატები, ნუ კაბინეტში თუ შევხვართ ბიზნეს კაბინეტში, ათეულობით სერტიფიკატები აქვს, სადაც შედის გადის სერტიფიცირებას, გამოვარჩენ მუსულმანური ქვეყნების ხალალის სერტიფიკატს, ებრაელების ქოშერის სერტიფიკატს და FDA-ის ამერიკულ უმაღლესი კატეგორიის სერტიფიკატს. ეს ნიშნავს, რომ ამ დრაჟეებში არც 1 გრამი სინთეზირებულად ქიმიური რაღაცა, შხამი, უბედურება, კონსერვანტი, საღებავი, გემეო, არაფერი. ეს არის ცოცხალი ბუნების მაკურნებელი ძალა და ნატურალური შაქრის ჭარხლის ბადაგი. всё, მეტი არაფერი. ოღონდ აქვს უდიდესი ძალა ამ ყველაფერს. ჩვენ ნედლეულს გვაწოდებს კომპანია, რომელიც აღიარებულია მთელ მსოფლიოში და ფარმაცევტიკის გიგანტები მას ძალიან კარგად იცნობენ. ეს კომპანია ყველასთან არ თანამშრომლობს, ბარაჰერბსი გვაწვდის ამ უმაღლესი კატეგორიის ნედლეულს, მცენარეებს, ფესვებს, ყველაფერს, რაც ჭირდება აი ამ დრაჟეების შექმნას, მას აქვს პლანტაციები მთელ მსოფლიოში და ხელითულია მცენარეებს. არ ხდება არავითარ შემთხვევაში შხამქიმიკატების შეტანა. ფოთოლს თითო საათში ზომავენ ქლოროფილის რაოდენობა, ვიტამინების, მინერალების და როდესაც პიკს აღწევს ეს საუკეთესო უნიკალური ნივთიერებები, მაშინ ხდება ულტრაბგელითი ექსტრაგირება, უმაღლესი კატეგორიის ტექნოლოგია.
რომ არ დაირღვეს აი ამ ბუნების ძალა და ეს უნიკალური დედიშობილა ბუნების პირველადი სახე არ დაარღვიონ და გვიგზავნიან ჩვენ აი ამ ნედლეულს მოლდავეთში პრეზიდენტმა 3 წლის წინ ააშენა საკუთარი ქარხანა, სადაც დღეში აქ წერია, ახლა ცოტა მომიძველდა ეს სლაიდი, უნდა გადავაკეთო. ეხლა ახალი ინფორმაციით, ზუსტად 1 კვირის წინ შემატყობინეს, რომ მეცნიერ ტექნოლოგიები დღეში 250,000 შეფუთვის დაბეჭდას და წარმოებას ახდენენ ყოველ დღე. გვაქვს 16 დასახელების უნიკალური დრაჟე. ესე იგი, ჩვენ ვთქვით, რომ ტექნოლოგია ძალის აკუმულაცია, აკუმულით ესეი, ეს არის უჯრედული კვება. აი მცენარეს გავიაროთ ერთხელ კიდევ, გადავიმეოროთ. მცენარედან გამოყოფილი იონების სახით ეს უნიკალური ნივთიერებები იღებენ უარყოფით მუხტს, ერევიან კარამელს, მზადდება დრაჟე, დრაჟებს ჩვენ ვდებთ ენის ქვეშ და მიდის პირდაპირ დაზიანებულ უჯრედთა შიგნით შედის და შეწოვა არის 95-100%. ჩემო ძვირფასებო, როდესაც თქვენ ყველა ინსტრუმენტს, ყველა საშენ მასალას, ყველა ინგრედიენტს მიაწვდით ორგანიზმს, უჯრედს რაც მას სჭირდება რომ გაასწოროს ყველაფერი, დაგილაგდებათ მთელი ორგანიზმი. ისეთი კურნება დადგება რამოდენიმე თვეში მე ჩემი თავი ვერ ვიცანი. არაჩვეულებრივად მოქმედებენ ჩვენი დრაჟეები. ნახეთ შემადგენლობა როგორია. პირველი პროდუქტი ალტი. ებრძვის ყველა ტიპის ალერგიას. მე ვიცნობ პირადად უამრავ ადამიანს, რომელთაც ვერ სუნთქავდნენ 20-30 წელი, არაფერი ამ ქვეყანაზე არ შველოდათ და სულ უნდა ყოფილიყვნენ ანტიჰისტამინურ პრეპარატებს. ვერ სუნთქავდა ხალხი, აი გაზაფხული რო დგებოდა და აი შემოდგომაზე კიდე ის ამბროზია რო ყვავის და რაღაც განიკურნენ, სრულიად აულაგდათ, ალტმა აცოცხლა და თან დამოკიდებულებიც არ ხდებიან ამ კურნება რო დგება, ჩვენი პროდუქტი მიდის და გამომწვევთან მიდის, მიზეზთან მიდის, მედიცინა ებრძვის შედეგს, არ ებრძვის მიზეზს, ამიტომ მართ ხდება. მიდის გამომწვევთან და გაშორებს ამ პრობლემას ძირფესვიანად. ხდება განკურნება. და თან მე ვიცნობ ბევრ ძალიან ისეთ ადამიანს, რომელსაც მეუბნებიან, რომ თან არ მიმიღია რამოდენი ამ სეზონზე საერთოდ ერთი დრაჟე ალტიც არ ჩამიდევს ენის ქვეშ, არ მიმიღია, მაგრამ ეფექტი იგივე. და მეც ჩემ თავზე გამოვცადე ეს პროდუქტები, იმიტომ რომ როდესაც მე ჩამოვფრინდი საქართველოში, საჩვენებლად ჩამოვიტანე რამოდენიმე პროდუქტი, ვინაიდან არ იყო სერტიფიცირებული, მე უპროდუქტოდ ჩამოვედი, რამოდენიმე საჩვენებლად გამომატანეს და მე 5 თვე ვიყავი პროდუქტების გარეშე, ეფექტი იგივე. საათივით აწყობილი ორგანიზმი და მე ჩემ პრობლემებზე ნელ-ნელა მოგიყვებით. ალტი ასევე წმენს სისხლს და ლიმფას, შხამი, შლაკი, ტოქსინი, მძიმე მეტალის მარილი, შხამქიმიკატები, რადიაციული რადიონუკლიდები და ასე შემდეგ. ყველაფერი სისხლი და ლიმფა არის ჩვენი კანალიზაცია და ლიმფა რო ტოქსინებით არის გადატვირთული, ათეულობით დაავადება და უბედურება, უმძიმესი დაავადებები იღებენ აქედან სათავეს. ასე რომ ამაზე ზრუნავს ჩვენი ალტი. მელსი, დაიმახსოვრეთ ეს პროდუქტი. როგორც არასდროს ისი არის ახლა აქტუალური. მელსი ეს გახლავთ ჩვენი სპასენიე, შველა, სასწრაფო დახმარება, ნატურალური ანტიბიოტიკი. თქვენ მელს რომ გაეცნობით და გასინჯავთ, გადაყრით ანტიბიოტიკებს და ყველანაირ წამას სახლიდან და დადებთ მელს. 40 ბაქტერიოციდული მცენარის ექსტრაქტს შეიცავს და ანადგურებს ყველა ტიპის სოკო, ბაქტერია, ვირუსი, 250 სახის პარაზიტი ცოცხალის სახით გამოიდევნება ორგანიზმიდან. და ჩვენ ყავს შეიძლება აქაც არიან ჩვენი პარტნიორები, ძალიან ბევრი ნაცნობი სახე არის, რაც მახარებს კანიდან, თვალიდან, კერდიდან, მაპატია და ყველა ღრუდან მოძვრებიან პარაზიტები, იმიტომ რომ ხაერი არ ყოფნით, ამ ექსტრაქტების სუნს რომ გრძნობენ, ხვდებიან რომ ვერ გამრავლდებიან, კვერცხებსაც არდებენ, იმიტომ რომ ქიმიურ წამალს რომ ბავშვებს აძლევთ, ის ასკარი და საჩუქრად გიტოვებთ 200,000 კვერცხს. აქ ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ ხვდება რომ ვერც მისი თაობა გაიზრდება ამ გარემოში და ეძებს ჰაერს და ცოცხალის სახით გამოდის ორგანიზმიდან. ეს არის დაუჯერებელი რამ. კორონავირუსზე მოგვცა შედეგი. 3 დღეში დარტყმითი დოზებით თუ მივიღებთ 2 დრაჟეს, ყოველ 2 საათში დავაყოლებთ ბევრ სითხეს, კორონავირუსი მიმდინარეობს უსიმპტომოდ თუ მიუსწრებთ დროზე.
3 დღეში ხდება სიმპტომების ალაგება, 1 კვირაში ტესტი არის უარყოფითი. ალტი, მელსი და გროუ. ნებისმიერი სეზონური დაავადების დროს. დაიმახსოვრეთ ეს 3 პროდუქტი. აი ვირუსი, მაგალითად პაპილომა ვირუსი, ციტომეგალო 1000-ნაირი ვირუსია, რომელსაც წლებია ვერ იშოლებენ ქალბატონები. მაგალითად ქალებისთვის პაპილომა ვირუსი არის დიდი მოუშორებელი ჭირი. 4 მელსი 3 თვეში გაწკრიალებული ანალიზებით მოხვალთ. ასე რომ მელსი არის საოცრება. თან ეს არის პროდუქტი, რომელიც შვილებზეც კი შეიძლება გახსნათ მელსი 30 მილილიტრი გამოხდით წყალში და ენის ქვეშ პიპეტკით აწვითოთ ბავშვს თუ რამე არ გააკაროთ ანტიბიოტიკები, იმიტომ რომ მოხდა ჩვენთან ასეთი შემთხვევა, ჩვენი სპონსორი შვილიშვილს 10 დღის ბავშვს სტაფილოკოკი აღმოაჩნდა და რო ექიმებმა ჩამოწერეს 15 ანტიბიოტიკი, გადაეფარა ბებო და მე ამას არ მივცემ, სასწრაფოდ მელსი გახსნეს წყალში, ყოველ 1 საათში პიპეტკით ენის ქვეშ 3 დღეში გაუსრიალდა ბავშვს კანი და გასუფთავდა. ასე რომ დაიმახსოვრეთ, ყველა აბი ქიმიური მედიკამენტისა ერთ რაღაცას არჩენს 10 გვერდით მოვლენას გიტოვებს, ანგრევს, თან განგრევს, ერთ რაღაცას მოგიჩენს 10 ჯილმეც დაგინგრევს. ეს არის ბუნება და ბუნება უფრო ძლიერია, ვიდრე სინთეზირებულად ლაბორატორიაში მიღებული მედიკამენტი. ასე რომ აბსოლუტურად არ იწვევენ მიჩვევას, არ არიან ტოქსიურები, არ აქვთ გვერდითი მოვლენა. გროუ იმუნიტეტის გამაძლიერებელი. არაჩვეულებრივია 350-ზე მეტი პოლივიტამინურ კომპლექსს შეიცავს, ანტიოქსიდანტების 500-მდე ანტიოქსიდანტურ კომპლექსს. შედის ასტრაგალი, რომელსაც ტრავა ბესმერწია, უკვდავების ბალახი ეწოდება, სოკოლინჩჟი, რომელიც არის პირველი მტერი სიმსივნური უჯრედებისა. და ვისაც მაგალითად ჩვენი ყველა პროდუქტი აი გაჩვენებთ რას აკეთებს გროუს მაგალითზე. აი ნახეთ, სისხლის წვეთი ლაბორატორიაში. აი ასეთი სისხლი გვაქვს ყველას, მჟავე სისხლი. დაწყებულია ერითროციტები, ლეიკოციტები, ყველაფერი ერთმანეთზე, სადღაც შუაში აქ დასტრესულ მდგომარეობაში იმუნური უჯრედი მოძრაობს. მიცეს გროუ 1 დრაჟე და დაელოდენ 7 წუთი. ნახეთ რა მოხდა 7 წუთში. გაიშალენ უჯრედები, დაშორდნენ ერთმანეთს, მათ აქვთ ანტიოქსიდანტური დაცვა, ნათება, გარსი აქვთ. იმუნური უჯრედი გაიზარდა 3-ჯერ და გააქტიურდა და ესე იგი, ჩვენი ყველა დრაჟე ანეიტრალებს სისხლის მჟავიანობას. ატუტიანებს სისხლს, რაც ეს არის ჯანმრთელობის საწინდარი და არაჩვეულებრივია. მედიცინა ისეთ დაავადებებს, როგორც არის ფსორიაზი, თვლის განუკურნებელს. აბატონო, ჩვენი შედეგი. მოვიდა ახალგაზრდა ბიჭი, რომელსაც განუკურნებელი ფსორიაზი უთხრეს, რომ ექიმებმა მთელი ცხოვრება ჰორმონალური მაზები უნდა ისვა, ვერაფერს ვერ გიშველით. 5 თვეში აულაგდა. გაიწმინდა სისხლი, ლიმფა, ღვიძლი, სტრესის გამონეიტრალებელი მიიღო და 5 თვეში სრულიად განიკურნა, უჯრედულ დონეზე გაიწმინდა. ამას აკეთებს ბუნების ცოცხალი ძალა და მაღალი ნანოტექნოლოგია. სხვა შედეგებიც მაქვს ფსორიაზე ბევრი შედეგები გვაქვს. ყველას დაჭირდა სხვადასხვა დრო. ყველა ორგანიზმს ჭირდება გამოჯანმრთელების სხვადასხვა დრო. ამ ქალბატონს 16 წლიდან ასეთი ხელები აქვს. ქონდა. გაეწმინდა რამოდენიმე თვეში სრულიად გაჯანსაღდა. რამხელა სიხარულია. ახალგაზრდა ქალბატონი, რომელსაც თმების ალოპეცია, კეროვანი ბუდობრივი ცმენა ქონდა. გერმანიაში, თურქეთში ატარეს ანალიზები, უამრავი ფული და ყველაფერი წესრიგში გაგეუბნებიან. თურმე მიკროკანქვეშა პარაზიტები უჭამდნენ თმის ფოლიკულებს და მიიღო მელსი, რომელზეც გითხარით თუ ანადგურებს ვირუსი, ბაქტერია, სოკო, პარაზიტი, ჩაიტარა ვიტამინიზაცია და შედეგი სახეზია. მე მაგალითად თმის ცვენა მქონდა საშინელი ბოლო 7 წელი. აი აქ უკან საერთოდ აღარ მქონდა თმები და მქონდა სიცარიელეები. მეც იგივე პრობლემა მქონდა. კეთილთვისებიანი სიმსივნე. კუჭის მოქმედება, ქალური პრობლემები საერთოდ არეულ-დარეული ყველაფერი მიმხვდებით, რასაც გულისხმობ. კუჭის მოქმედება 8 დღეში ერთხელ, ინტოქსირებული, აპათიური, 46 კილო, გაშავებული კანი, სტრესის ჰორმონები სპაზმირებული, ნუ არ ვიცი, ყველა ბუბედურება მე მჭირდა. 6 თვეში ვერ ვიცანი ჩემი თავი. მეოთხე კვირას ჩემი კეთილთვისებიანი სიმსივნე, რომელიც იყო მწყერის, ჩიტის, კვერცხის ოდენა,
დააკვირდებოდნენ და უნდა დაგეგმილიყო შემოდგომაზე ოპერაცია, გადავრჩი ოპერაციას, იმიტომ რომ გაიწოვა. იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ბევრი დიაგნოზი, ბევრი ქალის მკერდი გადაარჩინა მელსმა, რომელზეც გითხარით რომ ვირუს ბაქტერია სოკოს ანადგურებს. ქალის მკერდი უყვარს სოკოს, რომელსაც ქვია ასპერგილუსი და კაფსულირებას უკეთებს ორგანიზმი რომ არ გავრცელდეს და ამას ეძახიან ავთვისებიან კიბოს. და ძალიან ბევრი ქალის მკერდი გადარჩა მოკვეთას. შემოკარგებო და მითხრეს რომ მე რო გამიკვირდა რომ ეს ნუ თუ შესაძლებელია ასეთი რამე შოქში ვიყავი ჩემი სამედიცინო განათლებით ვერაფერი ვერ ვთქვი ენა ჩამივარდა მითხრეს ალბათ მელსი მიიღე შვილო და ეს ბუნებრივია იმიტომ რომ ბუნებამ სძლია იმ სოკოს ვირუს ბაქტერიას ყველაფერს და გაგინეიტრალა ეს იყო საოცრება მეოთხეთვე იყო უკვე ესე იგი როდესაც ვიღებდი ამ პროდუქტებს მესამე თვეს კუჭის მოქმედება დამირეგულირდა სტილისთან რომ მივედი საქართველოში გამოფრენამდე მითხრა რომ პატარა თმები გაქვს ამოსული ან მოწიწკნილი გაქვს ან ახალია ამოსული ალბათ ახალია მეთქი ამოსული იმიტომ რომ მე არ ვიწიწკნი თმებს ჯერ მაგდონემზე არ მისულვარ მოკლედ საოცარი შედეგები ჩემი მეუღლეს 2.5 კვირა ქონდა 40 ტემპერატურა 39-მდე დაუგდეთ და მე უკვე ვეღარ უგდებდით და ამ კამფეტებმა როგორ უნდა მიშველოს ნუ გამაცინებო აი ურწმუნო თომა მყავდა რა სკეპტიკოსი და სასტრაფოდ მომაწოდეს ეს პროდუქტები და 3 დღეში კაცი დადგა ფეხზე აღარ ციცხე აღარ ძვლების ტკივილი აღარ თავის ტკივილი აღარ ცხველება არაფერი აბსოლუტურად უფრო იმაზე უფრო კარგად ვარო ვიდრე ამ ვირუსამდე ვიყავიო მითხრა აბსოლუტურად და ამის მერე დავფიქრდით რომ რა არის ეს ასეთი პროდუქტი რა არის ეს ასეთი ტექნოლოგია და მე როდესაც ვირწმუნე ჩემ თავზე გამოვცადე ამ პროდუქტების ძალა მე ვთქვი რომ მე უნდა წავიდე საქართველოში რომ მყავს უამრავი ადამიანი გავაჯანსაღოთ ერთმანეთს და ამ მისიით ვარ ჩემოკარგებო ჩამოსული რომ ვაჩუქოთ ერთმანეთს გამოჯანმრთელების სიხარული რელაქსი ჭირდება ყველას ნერვული სისტემის დამშვიდება დაწყნარება ძილი შფოთვა პანიკური შიშები ცუდი აზრები ჰიპერაქტიული ბავშვები რო არიან ნევრასთენები ყველას ჭირდება სტრესის ჰორმონებს ანეიტრალებს და ამშვიდებს და ჰარმონიაში იცით რას აკეთებს სულიერ სიმშვიდეს გმატებს დღისითაც შეიძლება და საღამოთაც. ხარტი, გულისა და სისხლძარღვების არაჩვეულებრივი დამხმარე პროდუქტი, უძლიერესი. ჩვენ ყველას გულს უკვე 30 წლის მერე უნდა მივეხმაროთ, იმიტომ რომ გულის პრობლემებით ყველაზე მეტი ადამიანი იღუპება, 17 მილიონი ადამიანი წელიწადში, განსაკუთრებით ახალგაზრდები. ვიცავს თრომბისგან, ინფარქტისგან, ინსულტისგან, სისხლძარღვები ხდება ელასტიური, დრეკადი, მკვრივი, ახალგაზრდული და ჩვენს მეცნიერებს ასეთი რამ უნდათ უნდათ შეექმნათ ისეთი საკვები უჯრედებისთვის, ისე უნდა გამოეკვებათ უჯრედი, რომ მასე ფუნქციონირა როგორც 30 წლის ასაკში. და რა არის იცით ბედნიერებაო ჯოვანი გუსტო ამბობს, როცა წლები გემატება, ენერგია გაქვს და არაფერი გაწუხებს. ხარ თავისუფალი ამ დაავადებებისგან და ამ პრობლემებისგან, იმიტომ რომ როცა რაღაც გაწუხავს, ჯერ თუნდაც უბრალოდ თავის ტკივილი ან რაღაც ელემენტარული. სიცოცხლე აღარ გინდა. ცუდ ხასიათზე ხარ. სულ ეს არის საშინელება და რამხელა რამე თქვენს კიდევ აკადემიკოსებმა თუ თქვენს სისხლძარღვებში იცირკულირებს აი ეს ცოცხალი ბიოფლავონოიდების რაოდენობა ეს უნიკალური კომპონენტები 1 წლის განმავლობაში სიცოცხლე გახანგრძლივდება 20-25 წლით. აი ასეთი დაუჯერებელი პროდუქტი გვაქვს ჩვენ და ასეთი ამ პროდუქტს ანალოგი არ ყავს. თქვენ იცით რომ ასობით ქსელური კომპანია რომლებიც კონკურენციას უწევენ ერთმანეთს. კალცი, ომეგა-3 გაგიგიათ, მაგნი, ვიტამინები, პოლივიტამინები და ასე შემდეგ. აი ასეთი ტექნოლოგია მეტი მსოფლიოში არ არსებობს. ეს მეცნიერები იღებენ 100,000-ობით ევროს რომ არ განმეორდეს და არავის მიყიდონ აი ეს ტექნოლოგია. გვაქვს ჩვენ მხოლოდ ეს პროდუქტი და ამას გილოცავთ რომ ხელში ჩაგივარდათ ეს ინფორმაცია. ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარებით და გამოუგვარებთ სამუდამოდ პრობლემებს. რომ მედიცინა სიმპტომებს და შედეგებს ებრძვის და იმასაც ვერ ებრძვის ბოლომდე. ეს ებრძვის გამომწვევს და უჯრედულ დონეზე გაშორებს პრობლემას. ასე რომ ჭკვიანი ადამიანი რა თქმა უნდა აირჩევს ბუნების ძალას და აი ამ ნატურალურ პროდუქტს. შაქრიანი დიაბეტის დროს, ორივე ტიპის დიაბეტის დროს ნორმი არეგულირებს შაქარს სისხლში. რის ხარჯზე? კუჭქვეშა ჯირკვალში მიდის და მის ბეტა უჯრედებს აჯანსაღებს და ესე იგი ორგანიზმი იწყებს საკუთარი ინსულინის გამომუშავებას. მე ასე მასწავლეს, რომ ინსულინი არ გამომუშავდება და სულ გარედან უნდა მიიღო.
და რას ვამბობთ, მე ვთხარი ეს ჯერ დიაბეტიან ტკბილი კანფეტი როგორ უნდა მივცეთ, ისეთი ძალიან დაუჯერებელი იყო ჩემთვის თავიდან, როდესაც მოვისმინე ეს ინფორმაცია. და მე მივხვდი, რომ ტექნოლოგია არის ისეთი, რომ ფანტასტიკური და რო გითხრათ, ენაჩამი ვარ და როდესაც ვნახე 20-30 წლის ადამიანები უკვე რომლებსაც ფეხების დაზიანებული ჰქონდათ შაქრით, ყველაფერი ინსულინს სამჯეროდ ხელი იღებდნენ, როგორ შეამცირეს ჯერ ორჯერ, მერე ერთხელ, მე სრულიად გაჯანსაღდნენ და მოიშორეს ინვალიდობის სტატუსიც კი მოიშორეს. ასე რომ ბუნებაშია ძალიან დიდი ძალა. აისი კუჭნაწლავის პრობლემებს მოგიგვარებთ. დაიწყეთ აისით აუცილებლად. იმიტომ რომ კუჭნაწლავის სისტემა არის დედა, რომელიც კვებას ყველა უჯრედს და როდესაც ის არ მუშაობს, კარგად შხამს ამზადებს. და ამ შხამს ებრძვის მერე იმუნური სისტემა სისხლში. როდესაც შუალედური ნახშირწყლები, ცილები და ნახშირწყლები, ცილები და ცხიმები არ იხლიჩება ბოლომდე და შუალედური პროდუქტი ხდება სისხლში, ვერ აკეთებს ის ფერმენტები და კუჭნაწლავის სისტემა ვერ აკეთებს ამას ბოლომდე, როცა ის არის დაზიანებული, იწყება ათეულობით დაავადების გამოვლინება. ამიტომ კუჭნაწლავის სისტემა დაიმახსოვრეთ არის დედა მთელი თქვენი ორგანიზმის და ჯერ დედა უნდა გამოაჯამრთელო, რომ მოგიმზადოს საკვები და არა შხამი ყოველ დღე. ამიტომ აისი, ეროზია, წყლული, გასტრიტი, შებერილობა, შეკრულობა, ყველაფერზე დისბაქტერიოზი არაჩვეულებრივია, უძლიერესია აისი. ხეფერი, გვიძლის წმენდა, ჩვენი ფილტრი. წმენდა რეგენერაცია მოგვცა არაჩვეულებრივი შედეგი ჰეპატიტზე, ციროზზე, ღვიძლის გაცხიმოვნებაზე. ღვიძლის კიბოზე ბიჭმა ისეთი შედეგი დადო, რომ მე ამაზე სულ თლად დავიბენი, იმიტომ რომ ვიცი რომ კიბო ეხლა კიბოს ვინ კურნავს, მე მაგაზე საერთოდ დავიშოკე, იმიტომ რომ ბიჭი ამბობს, რომ 3/4 მქონდა დაზიანებული და ექიმები დამემშვიდობენ. ვიღაცა მადლიანმა ბებომ მითხრა, რომ არსებობს უძლიერესი პროდუქტი და სცადე შვილო, რა გაგდა საკარქი. და 3-4 თვის მერე მივდივარ რომ ექიმთან და ვეუბნები გამიკეთეთ ეკოსკოპია. უკეთებენ ეს გაკვირვებული ექიმები და ხედავენ რომ ღვიძლი გასტრიალებულია, გაწყრიალებულია, თვითონ ყვება ამას არის ამის ვიდეო, 40 წლის ბიჭია. და ცენტრში 3 სანტიმეტრის კერა, რომელიც ალაგების პირასა. ამას აკეთებს, აქ ბაყაყურა არასტარობშას რო ეძახიან, ღმერთმა შექმნა იმისთვის ეს მცენარე, რომ ღვიძლის უჯრედების რეგენერაცია მოახდინოს. ასე რომ ღვიძლის პრობლემებსაც ქოლეცისტიტი მომირჩინა, ქოლეცისტიტი მქონდა ბავშვობიდან, იმიტომ რომ მითხრეს ექიმებმა, ნახვის კისერი გაქვს გადაკეტილი და ნაღველი ვერ გადმოდის და სივდება და მერე ანთება ემართება და ვარ ხოლმე ცუდად, ვიყავი ხოლმე ცუდად სულ. საერთოდ არ ვიცი სად მაქვს ნაღველი, თან ჭამს სულ ჩურჩხელას, სულ ბადრიჯანს, ნიგუზიანებს არ ჭამდი 15 წელი, თხილი და ასე შემდეგ. არ ვიცი სად არის ნაღველი და ღვიძლი. აი ამ ასე ვთქვათ პროდუქტის წყალობით. შემდეგი პროდუქტი, რომელსაც დიდი რაოდენობით უკვეთავენ საქართველოში. ეს გახლავთ სახსრების ანთება, ხერხემლის თიაქარი, ართრიტი, პოლიართრიტი, ოსტეოპოროზი, კვებავს ძვალს, აღადგენს ხრტილოვან ქსოვილს, ეხმარება ორგანიზმს სინოვიალური სითხის გამომუშავებაში, მუშაობს ერთად სტოპთან ერთად. სტოპი მიდის ანთების კერაზე, აყუჩებს ტკივილსაც, მიკროცირკულაციას აღადგენს, სისხლის გამათხელებელი, ანუ სისხლის პროთრომბინი, ვისაც აქვს მაღალი და კოვიდი ვინც გადაიტანა, მათთვის სტოპი არის აუცილებელი. ყველა მიუვალ უჯრედში მიკროცირკულაციას აღადგენს და აწვდენს, ასე ვთქვათ, საკვებ საშენ მასალას და საკვებ ნივთიერებებს. GTS-ი, მე არ ვღებულობ ამ პროდუქტს, ჩემი მეუღლეს უყვარს და უძლიერესი პროდუქტი, ეს არის ვიტამინებისა და მინერალების ბომბა, დღისით რო არ დაგეძინოთ, გქონდეთ ენერგია, ტონუსში იყოს ორგანიზმი, არ მოითენთოთ, ხო არიან ადამიანები სულ ეძინებათ, სულ ენერგიოთ არიან, დაბალი წნევა ვისაც აქვს, მათთვისაც არის კარგი. მე ერთხელ რომ მივიღე, ისეთი ენერგიული გავხდი და მეუღლე ხო ვეღარ მეწეოდა გზაში და ვეღარ მიჭერდა, ჰაერში მიჭერდა და რეაქტიული რაკეტასავე ცხარო და ამიკრძალა ამ პროდუქტის მიღება, ამიტომ უძლიერესია, შეიცავს B17-ს და B12-საც ამ B ჯგუფის ყველა ვიტამინს აბსოლუტურად. ეს არის უძლიერესი, ვისაც უენერგიოთ ან მძიმე დაავადება გადაიტანა, ან ოპერაციის მერე სუსტად არის, ან კოვიდის მერე სუსტად არის ადამიანი და მოძლიერება ჭირდება ვიტამინებით და მინერალებით, აუცილებლად GTS-ი შეიძინეთ. მამაკაცურ ჯანმრთელობაზე იზრუნეს
შარცასქესო სისტემა, პოტენცია, იქ პროსტატის ანთება, ღამე პროსტატა არის მამაკაცების მეორე გული და ღამე რო 5 ჯერ და 7 ჯერ დგებოდნენ და ჰქონდათ ეს პრობლემები, წესრიგდება, უშვილობის პრობლემაც წესრიგდება, როცა სპერმატოზოიდები ვერ მოძრაობენ, ან ზარმაცის სპერმატოზოიდები არიან. ძალიან ბევრი ბავშვი დაიბადა ჩვენი პროდუქტების წყალობით. ჯერ თავიდან დედამ და მამამ ჩაიტარეს წმენდა, გაანადგურეს ყველა ვირუსი, ბაქტერია, სოკო, ყველაფერი დეზინფექცირებული გახდნენ, დეზინფიცირებული. და მერე უკვე პარალელურად აი ეს რეპროდუქციულ სისტემასაც მიხედეს და სულ ბუნებრივი გზით გაჩნდნენ ნანატრი ბავშვები, არის ასეთი ვიდეოებიც კი. ქალური ჯანმრთელობისთვის ცალკე პროდუქტია, რომელსაც მე ძალიან ვემადლიერები, მიეცით 12 წლიდან გოგონებს, რომ ჩამოუყალიბდეთ რეპროდუქტიული სისტემა, ორგანოები ჩვენი, მთავარი ორგანოები. ეს არის საკვერცხის მკვლევარი, ეს არის ჰორმონალური ბალანსის მარეგულირებელი. კლიმაქსის პერიოდს ამსუბუქებს, ციკლის მოწესრიგება, საათივით გექნებათ აწყობილი ქალური ორგანიზმი. მენდეთ ექიმებმა ვერ მშველიდნენ 7-8 წელი. დამენგრიეს მკურნალობით მთელი ორგანიზმი. ცოცხალი რო ვარ ამ პროდუქტების წყალობით ვარ. საათივით მაქვს აწყობილი ყველაფერი, მთელი ორგანიზმი, ყველა ორგანო. მე აქ ჩამოვედი უპროდუქტოდ, როგორც განვაცხადე და 5 თვე საერთოდ უპროდუქტოდ ვიყავი, აგვისტოში შემოვიდა კომპანია. პირველი შეკვეთები გავაკეთეთ 6 აგვისტოს, არასოდეს არ დამავიწყდება და მე არაფერი არ ამრევია. არც ჰორმონები, არაფერი, აი იგივე ეფექტი ქონდა იმას, რასაც მე ვიღებდი უკრაინაში მანკალითად. ასე რომ, არაჩვეულებრივი პროდუქტებია. აი ნახეთ რა გააკეთა ერთმა პაუერმა. ქალს გადაუღეს 62 წლის ქალს აუროგრაფია ბიოველის სურათი და მიცეს ერთი დრაჟე პაუერი ქალის. გავიდა 14 წუთი და რა მოხდა? არის სხვაობა ამ ორ სურათს შორის. ანუ სცენარებს რომ აქვთ ულტრა მაღალ სიხშიროვანი გამოსხივება, ეს უნარიც კი შეუნარჩუნეს და არ წაართვეს მეცნიერებმა. და ჩვენს დრაჟეებში არის ცოცხალი მოლეკულები და ეს დრაჟეები არა მარტო წმენდნენ, რეგენერაციას გიკეთებენ, დეზინფექცირებას გიკეთებენ, გამარაგებენ საკვები ნივთიერებით, ენერგეტიკულადაც აურასაც წმენდნენ და ენერგეტიკულ დონეებზე ჩაკრებს რო ეძახიან და ეს სხვა თემაა, ამაზეც კი მოქმედებენ. ანუ ეს თვისება შენარჩუნებულია. მივადექით twins, თავარ სარდალს, ჩვენს პროცესორს და ჩვენს კომპიუტერს. ეს არის უძლიერესი საკვები ნივთიერება, უგემრიელესი, ბრეინი. ტვინის კვება, ტვინში სისხლის მიმოქცევის გაძლიერება, ტვინის უჯრედების რეგენერაცია, ინსულტის მერე რეაბილიტაცია ძალიან სწრაფად ხდება. აუტიზმის მქონე ბავშვები წინადადებების ლაპარაკი დაიწყეს და ძალიან კარგი შედეგები აქვს ამ ბავშვებს. ბავშვებს, რომელსაც უჭირთ ფიზიკა, მათემატიკა, თემების წერა და ასე შემდეგ, ბრეინს აძლევენ და გააეხსნა გონება. შემოქმედებითი ტალანტი, ვისაც აქვს ლექსები რო დაწეროს, სიმღერა შექმნას, ამაზეც მოქმედებს, შემოქმედებით უნარს აძლიერებს. მეხსიერება რომ გაყვეთ ცოცხალი. ახალგაზრდული, არ დაგემართოთ სკლეროზი, არ დაგემართოთ ალცგეიმერი, დემენცია, ნებისმიერი ტვინის პრობლემა, რომელიც მოდის ტვინიდან. კვებავს ჰიპოფიზს. ეს ნიშნავს, რომ ჰორმონალური ყველაფერი ჩიყვი არა, ფარისებრიდან დაწყებული ყველაფერი მოწესრიგებული გექნებათ, იმიტომ რომ ტვინიდან მოდის ძალიან ბევრი პრობლემა. ეს არის დირიჟორი. ხედულობას კი გაუმჯობესდათ, როდესაც ხებულობდნენ ბრეინს, იმიტომ რომ აქ არის ხედულობის არის, სხვაგან არის მოტორიკის, სწავლის და ასე შემდეგ. შემეცნების ყველაფერი უმჯობესდება, როდესაც ტვინი იღებს საკვებს და გვაქვს არაჩვეულებრივი ბრეინი, უძლიერესი და უძვირფასესი. ბიუთი, ჩემი უსაყვარლესი პროდუქტი, თმების სილამაზე, კანის სილამაზე, ელასტინისა და კოლაგენის სინთეზი, ფრჩხილების ჯანმრთელობა, ყველა ორგანოს იცავს გამოფიტვისგან, დაბერებისგან, ასე ვთქვათ, და ელასტინი და კოლაგენი ხო ჩვენი კარკასია. აი კანი რო არ დაგიბერდეს, არ ჩამოგეკიდოს და ასე შემდეგ, შეინარჩუნო და გაყინო შენი ახალგაზრდობა. გაიხანგრძლივო სიცოცხლე. ღეროვანი უჯრედების სინთეზი აქტიურებს ნებისმიერ ასაკში. ღეროვანი უჯრედები ძალიან გვჭირდება ჩვენ, როდესაც ორგანოს უჯრედები ზიანდება, იქ მიემართებიან საშენი სარეზერვო აგურებია რა, საშენი მასალა, მიდიან და ენაცვლებიან ღეროვანი უჯრედები. 30 წლის მერე ქვეითდება ღეროვანი უჯრედების სინთეზი. ეს 50%-ით ააქტიურებს. ბიუთის ეძახიან სილამაზის პროდუქტს. სილამაზე შინაგანი, რომელიც შესამჩნევია გარედან. და არის უნივერსალი, რაც ჩამოვთვალე, ნახევარს ყველაფერს შეიცავს
და დერმაკოსმეტოლოგები, კანის პრობლემები ვისაც აქვს, მათთვის არაჩვეულებრივია ბიუთი. არაჩვეულებრივია. კი არა, თმა, კი არა, ამოდის, არა მარტო ამოდის. მე მყავს ნანახი ჭაღარა ქალბატონი უკრაინაში, რომელიც მეუბნება, აი აქ დამხედე, მოდი შვილო, სცენაზე დგას და მივედი დავხედე. 77 წლის ვარო და შავი თმები ამომდისო. და მართლაც მაჩვენა, რომ აქ თეთრი თმა, აქ შავი. ანუ პიგმენტი აი დაიბრუნა უჯრედმა თავისი ახალგაზრდული, ასე ვთქვათ, ის ფორმა და ის მდგომარეობა, რაც იყო ახალგაზრდობაში. აი ასეთი სასწაული პროდუქტები გვაქვს. გვაქვს უმაღლესი ხარისხის კოსმეტიკა, რომელიც ცოტა მოგვიანებით შემოვა საქართველოში. მე ვარ მომხმარებელი ამ პროდუქტის უკვე 1 წელია და ნუ არ ვიცი, არაჩვეულებრივი ცოცხალი ბოტოქსის ეფექტი აქვს. აქ არ არის მიკროპლასტიკი, დიმეტიკონი, პარაბენი, მეთილპარაბენი, საზიზღრობები დამატებული. რომ შეხვიდეთ, აი რამდენია ხო ყველა ქუჩაზეა, ის ლუტეცია, ისიპარი, ვულევუ ყველა. ჩვენმა პრეზიდენტის მეუღლემ გასინჯა ყველა ხუთეუში შემავალი კოსმეტიკა, ორსულად იყო და შეიძლებოდა თუ არა, ორსულ დედას წაესვა სახეზე და აღმოჩნდა ლაბორატორიაში, ერთ-ერთ უძლიერეს ლაბორატორიაში, არც ერთი პროდუქტის წასვლა სახეზე არ შეიძლება ორსული დედისთვის. იმდენ ტოქსინს შეიცავს და შეიქმნა გერმანიაში სპეციალისტები, საუკეთესო სპეციალისტები იყვნენ მოწვეულები და ქმნიან სპეციალურად და აქვს ცოცხალი ბოტოქსის ეფექტი. არ დაგჭირდებათ ეს ფილერები, დაჭიმვა, ეს შპრიცები და უბედურებები. გექნებათ ბუნებრივად მოდუნებული, გადაჭიმული და ნუ არ ვიცი, არაჩვეულებრივად სახე. მამაკაცებიც არიან მომხმარებელი და შეყვარებული აი ამ პროდუქტზე. რაც შეეხება ჯანმრთელობას, მე ძალიან დაწვრილებით ვისაუბრე დღეს ჯანმრთელობაზე, მაგრამ ამ ჯანმრთელობის უკან დგას არაჩვეულებრივი ბიზნესი, ჰუმანური ბიზნესი. Ყავს 33 წლის მულტიმილიონერი პრეზიდენტი, ღვთის მოშიში, გაჭირვება გამოვლილი, მექსელე, ასე ამბობს, რომ 17 წლის ასაკში შეუყვარდა ქსელური ბიზნესი და ოცნებობდა საკუთარ კომპანიას და 24 წლის ასაკში აისრულა ეს ოცნება. 21 წლის ასაკში გამოიმუშავა თავისი პირველი მილიონი ევრო. 24 წლის ასაკში დაარსა საკუთარი კომპანია და ვითარდება ელვის სისწრაფით. კომპანია არის 10 წლის, 11 ნოემბერს უხდება 10 წელი და აქვს შოკის მომგვრელი არა მარტო პროდუქტი, არამედ მარკეტინგული სისტემა, შემოსავლები არის ძალიან მაღალი. მაგალითად, დიმიტრის რომ უთხარი, რომ აი არის APL-ი, აქვს პროდუქტები, არ მიხსენო. 7 წელი დიმიტრის ჰქონდა დავალება ჩემგან გაეკეთებინა ანალიზი ყველა კომპანიისა და თუ რამე იქნებოდა ღირსეული შემოვიტანდით საქართველოში. თამუნა, სადაც პროდუქტია დაიმახსოვრე დიმიტრი მეუბნებოდა. იქ არის კაპიკები, უნდა ყიდო იაფად, აიღო, არა ჩვენ ამით ვერ მოვიზიდავთ, ვერავის ვერ დავაინტერესებთ. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვესაუბრეთ პრეზიდენტს 3 საათიანი, პრეზიდენტთან 3 საათიანი, ასე ვთქვათ, დიალოგის მერე ვიყავით განცვიფრებული, თუ რა მოიგონო და რა შექმნა ამ ახალგაზრდა ბიჭმა. ამდენ ფულს არ იხდის არც ერთი ქსელური კომპანია. არის ჩვენი მარკეტინგი ჰიბრიდული, შეიცავს ბინარულ და კლასიკურ ელემენტებს. კომპანია ქსელში ოფიციალურად იხდის 63%. აქციები დადის 71%-მდე. აქვს 15 სახის შემოსავალი. ნახეთ რა ხდება. თქვენ რეგისტრირდებით როგორც ბიზნეს პარტნიორი. გაივლით რეგისტრაციას იმ ადამიანის მოსაწვევით, ვინც დაგპატიჟათ ამ ბიზნესში. ეს არის სარეკომენდაციო, საინფორმაციო ბიზნესი. გეხსნებათ კაბინეტი, რომელიც 9 ენაზეა ნათარგმნი და 70-ზე მეტ ქვეყანაში შეგიძლიათ აკეთოთ სახლიდან გაუსვლელად ეს ბიზნესი. როდესაც თქვენ ხდებით მომხმარებელი, გაქვთ საკუთარი მაღაზია, ჩვენ ვართ კომპანია, სხვა კომპანიისგან 100%-ით განსხვავებული. თუ ვინმეს გაქვთ გამოცდილება, დაივიწყეთ რაც ისწავლეთ, ყიდვა გაყიდვები ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ არაფერს არ ვყიდით. ეს დავიმახსოვროთ პირველი. ჩვენ თვითონ ვართ მომხმარებელი ჩვენი კომპანიის, გვაქვს საკუთარი ბიზნეს კაბინეტი და მაღაზია და როდესაც კარგი აქციებია, თვეში ერთხელ არის ხოლმე აქციები, რაც მოგვესურვება, რაც გაგვაჯანსაღებს, მე პირადად ესე ვასწავლე ჩემს ლიდერებს და ესე ვმუშაობ, რომ მოდის ჩემთან ადამიანი და მეუბნება, მომყიდე რა მელსი. ვერ მოყიდი, ეს ჩემია. დარეგისტრირდი, გახსენი მაღაზია, დაელოდი აქციებს და დაგეხმარები ორჯერ ნაკლებ ფასად აიღო მელსი. რომ შენ ის პროდუქტი აიღო, რაც შენ გაგაჯანსაღებს, რომ შენ
მე ერთადერთი ინტერესი მამოძრავებს. მე მამოძრავებს ის ინტერესი, რომ შენ ის პროდუქტები გამოგაწერინო, რაც შენ გაგაჯანსაღებს, რაც ყველაზე მეტად გჭირდება, რომ შენ დამიდო 4-5 შედეგი. შენ რომ გახდე ვარსკვლავი და შენ გამოჯამრთელებულ ისტორიას გამოყვეს ათეულობით ხალხი. და სხვა ადამიანსაც მივცეთ იმედი, ვისაც მსგავსი პრობლემა აქვს. და მე კონცეფციას მიმიხვდით, ვეხმარებით ერთმანეთს, გავხდეთ მომხმარებელი, ვუდგენთ ინდივიდუალურ პროგრამას და ამაში ერთმანეთზე ზრუნვაში თან იაფათ ავაღები, არაფერს არ ვყიდით, არაფერს არ ვახვევთ თავზე ადამიანს, ვეუბნები, მოიცადეთ ჩემო კარგო. ეხლა აქცია იქნება, აგაღებინებ აქციით, შენც დაზოგავ ფულს და თან იმას გამოგაწერინებ, რაც შენ გაგაჯანსაღებს და რაც მხოლოდ შენ გჭირდება. არის ეს ჰუმანური ბიზნესი, არის. და ამაში დროს ხო ხარჯავთ, ხო მუშაობთ, კარგავთ დროს, ვეხმარებით ადამიანს, იმას ყველაფერს ხო დრო ღირს ძალიან ყველაზე ძვირფასი არის დრო მაგალითად ჩემთვის. და ნახეთ, ამაში კომპანია გვიხდის საკმაოდ სოლიდურ თანხებს. ვისაც პროდუქტული კომპანიები აქვს, Herbalife, Oriflame, Faberlic, Avon, Merck, MV-ში ვიყავი მე. უძლიერესი ლიდერები მე და დიმიტრი. 25000 კაცი Excel-ში. 25000 კაცში ვიღებდით, გეტყვით მე რასაც ვიღებდით და გავაკეთებთ შედარებას. 12 ჯერ და 15 ჯერ მეც იხდის კომპანია იგივე საქმეში. შეგიძლიათ შედარება გააკეთოთ? ნახეთ რა ხდება. არის ყველა ჯიბეზე მორგებული 6 პაკეტი. სტატუსებია. 100-იანი პრომოუტერი, 200-იანი პარტნიორი, 400-იანი მშენებელი, 600-იანი ლიდერი, 1800-იანი VIP, 3000-იანი დაიმონდი. ორ თვეში ყავს 16 დაიმონდი, უმაღლესი კატეგორია. უმაღლესი სტატუსი, რაც იძლევა ძალიან მაღალ პროცენტებს. პირველი, რაც გერიცხებათ, ეს არის სასტარტო ბონუსი. თქვენ გაეცით ინფორმაცია, მაგალითად, შემოვიდა 600-იან პაკეტზე ადამიანი, 600-იანი პაკეტით მუშაობთ, ძირითადად ჩვენ გამოგიტყდებით, თუმცა შეგიძლიათ აირჩიოთ დაბალი პაკეტებიც, მაგრამ რატომ? იმიტომ რომ ერთი იმდენს უფასოდ გაძლევს კომპანია. 600-იანს უკვეთავ და შენ რაც გინდა, კიდევ აირჩია ამ 600-იან პაკეტში 100% უფასოდ. საჩუქრად, თან შენ ირჩევ, რაც შენ გჭირდება. და ნახეთ რა ხდება. მაგალითად, მოიწვიეთ ადამიანი და ჭირდება პროდუქცია, ჭირდება სცენარები რომ იმუშაოს მინიმუმ კურსი 3 თვე. 4-5 პროდუქტი ჭირდება 3 თვის სამყოფი. იწერს ამ ყველაფერს ადამიანი, უდგება გონებით რომ შედეგი გვინდა რომ დადოს. შედეგისთვის ვართ ყველანი აქ თავმოყრილი და კომპანიამ ამ კონსულტაციაში დაგარიცხათ 90 евро. მე მყავდა უკრაინაში ადამიანი, რომელსაც დაიწყო საერთოდ ის 100 UE, ანუ 85 евро 100 UE, условно единица, პირობით ერთეული არ თქვი. ის მე ვასესხე. და რომ გაიგო, როგორ მუშაობს ეს ბიზნესი. 8 ადამიანი მოიყვანა, რომელსაც გასაჭირო იმედგაცრუებული მედიკამენტებით, კურნალობით მკითხავები არიან ეს ექიმები ერთი მაგზავნის მეორესთან, მეორე მესამესთან, მიწერენ იმ წამლებს, რომელიც საერთოდ ძალიან გვერდით მოვლენას ვაძლევენ. დავეხმარეთ 8 ადამიანს შეუდგინეთ გამაჯანსაღებელი პროგრამა. და ადამიანს დაირიცხა 1000 евро ერთ კვირაში. როგორი აქტიურებთ? აი მაგალითად, თქვენს ქვემოთ მოვიდა დაიმონდი, რომელიც 600 UE, ეს არის 510 евро. ბათუმში მოხდა ასეთი რამ. შემოვიდა ჩვენი პარტნიორი ირინა 600-იანი პაკეტით, საჩუქრები ხო წაიღო 3 თვის სამყოფი. ორჯერ მეტი და სამჯერ მეტი პროდუქტი აიღო, იმიტომ რომ დასაწყისისთვის კარგი ფასდაკლება მოგვცეს გახსნასთან დაკავშირებით. და ნახევარ საათში 3000-იანით შემოვიდა 3000-იანის ფანტასტიკური ფასდაკლება და პრომოუშენი იყო საჩუქრები. შემოვიდა პარტნიორი და ნახევარ საათში 510 евро დაერიცხა. ანუ აქ ძალიან მალე იღებ თანხები, მალევე არის პირველივე კვირაში. და შემდეგ 600-იანი რო ხარ, აწევ 1800-იანზე VIP-ზე, მე გამოიმუშავე ფულს, აქედან აღებული ფული დაწევ დაიმონდზე და უმაღლესი პროცენტები მიგავს მთელი ქსელიდან. აი ასეთი ჰუმანური ბიზნესია. არც ერთ კომპანიაში ვერ ნახავთ ასეთ რამეს, რომ შენ იყო მაგალითად 100-იან პაკეტზე, არ იყო ლიდერი, იყო 100-იან პაკეტზე, უმცირესი, ყველაზე დაბალ საფეხურზე იყო და დაიმონდი შემოვიდეს და აიღო 510 евро. არც ერთ კომპანიაში არ არის ასე. მხოლოდ ამ კომპანიაშია. გვაქვს ბინარული ბონუსი, ჯგუფური ბონუსი, დამატებითი. თქვენ ვერ ნახავთ
თქვენ შეიძლება ვინც პირველად ეხლა შეხება არ გქონიათ ბინართან და აქსელურ ბიზნესთან დაიმახსოვროთ ეს ერთი რამ არის ბინარული სტილის მარკეტინგი არის ასეთი მარკეტინგი არსებობს მაგრამ ბინარში შეზღუდული ხარ ადამიანის არსებობს ბინარი სადაც მარტო ორი უნდა მოიწვიო და მეც უფლებას კომპანია არ გაძლევს რამდენი პირადი მოწვეული გეყოლებათ უფრო მეტი ფულს აიღებთ ჩვენთან და არსებობდა ვიცოდი რომ ამ 15 წლის მანძილზე ვიცოდი რომ არსებობდა სამი კომპანია რომელიც იხდიდა მაქსიმუმ 5%-ს ჩვენი კომპანია იხდის 12%-ს 100%-ს ვერ ნახავთ ვერსად ეხლა ერთი განმასხვავებელი ნიშანი შემდეგი განმასხვავებელი ნიშანი ჯერ მუშაობთ მარცხენა და მარჯვენა ფეხში თქვათ ერთმა ფეხმა გადაასწროს სპონსორები გეხმარებიან და შეიძლება გადაასწროს ერთმა მეორეს აქ გვაქვს 10000 ქულა მარცხენაში მარჯვენაში გვაქვს 5000 ორჯერ პატარა ბინარიდან საერთოდ ასეთი წესია ბინარში მცირე პატარა ფეხიდან ხდება ფულის დარიცხვა მაგრამ 5000 გაანაღდებს 5000 ქულას გააბათილებს ხო დარჩა 1000 იყო ზედმეტი რაც რჩება არ იწვის ქულები არ ქრება არ იკარგება გადადის შემდეგ თვეში და ემატება ერთმანეთს ანუ ყოველ თვე მდიდრდები ემატება ერთმანეთს და ნულიდან აღარ იწყებ ყველა კომპანიაში ასია დამთავრდა თვე პირველ რიცხვში 0 გაქვს ისევე უნდა გაიმეორო ეს 30000 ევროს საქონელ ბრუნვა აქ არ არის ასე რაც მოგჩა ზედმეტი წინა თვეში ქულა ვერ გამოიტანე ვერ გაანაღდე ფულის სახით ვერ გააცოცხლე გადადის შემდეგ თვეში ეს არის მხოლოდ ამ კომპანიაში ვერ ნახავთ ვერსად და არის ახლა ხალხი თქვენ შორის შედიან კაბინეტში და ხედავენ 20000-ია საქონელ ბრუნვა 10000-ია საქონელ ბრუნვა 5000-ია და მეკითხებიან საიდან მე ერთი ადამიანიც არ მომიწევია ყველა ვინც მოხდება თქვენს ქვემოთ იცნობ თუ არ იცნობ ეს არის თქვენი წარმატება ამიტომ ეხლა გირჩევთ რომ დარეგისტრირდეთ დაიკავოთ სათავეში ადგილი რომ ყველა ჩვენი ნამუშევარი და ვინც მოგიწვიათ იმ ადამიანების ნამუშევარი ის ხალხი საწავა თქვენს ქვემოთ ჩავა თქვენს ქვემოთ ჩაჯდებიან და ისინი რომ გამოიწერენ და საქონელ ბრუნვას მოახდენენ ეს თქვენი საქონელ ბრუნვა ამიტომ იჩქარეთ დაიკავეთ ბაზარი იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეხლა აიღებს სტარტს თუ 2 წლის მერე როცა ყველა დაპატიჟებული იქნება ეხლა მეოთხე საოცრება ლიდერის ბონუსი რატომ გითხარით რომ რაც შეიძლება მეტი პირადი გყავდეთ იმიტომ რომ როდესაც თქვენი პირადი მოწვეული აღწევს წარმატებას კომპანია გინიშნავთ ჰონორარს 20%-ს მისი ჩეკიდან ეს არის ჩეკის ჩეკი აიღო 1000 евро 200 евро თქვენ გაჩუქათ კომპანიამ აიღო 10000 евро 2000 евро თქვენ გაჩუქათ ყველა პირადის 20% თქვენია და გიხარია რომ წარმატებულ ადამიანებს ზრდი მაგრამ თქვენმა პირადმა მაგალითად ნინომ რომ მოიყვანა გიორგი 10% იღებთ აქედან გიორგიმ რომ ხათუნა მოიყვანა 5% იღებთ და ასე მეშვიდე დონის ჩათვლით და აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი დაინახეთ პირველ დონეზე თქვა 5 ყავთ წავიდა 5-ის პროგრესია მეშვიდე დონეზე 78000 კაცი ყავთ მაგრამ 2% არის ძალიან მაღალი პროცენტი გიხარია შენი მოყვანილების წარმატება გაჯილდოებს კომპანია აი ამ პროცენტებით მე შემდეგი სტრუქტურული ბონუსი როდესაც განმეორებითი შეკვეთები ხდება კომპანია ვინც დაიმონდი აი რატომ ცდილობენ ჩემი ლიდერები გახდნენ რაც შეიძლება მალე გამომუშავებული ფულით აწიონ თავისი სტატუსი და გახდნენ დაიმონდი 6 დონიდან 10% ამოდის ყველა შეკვეთის 10% შენია 6 დონიდა და აქაც შეგახსენებთ პირველ დონეზე შეიძლება 5 კაცი იყოს მე ისეთი ყოჩაღები მყავს 20-ს ყავთ 30-ს ყავთ და ასე შემდეგ პირველ დონეზე პირადი მოწვეული მათი მოწვეულებიდან 25-დან 10% შენია მათმა რომ მოიწვიეს 125-დან ხო შენია 10% და ასე 6 დონე მე როგორც მე და დიმიტრი როგორც ნაციონალური დირექტორები გაგვეხსნა მეშვიდე უსასრულობის კოეფიციენტი პროცენტი მილიონით რო გახდეთ ჩემი სტრუქტურა 100,000-ს რო გადააჭარბოს მე ყოველთვის პროცენტს სიღრმიდან წამოვიღებ. აი ასეთია დროში მდიდრდები და არაფერი აქ არ გეკარგება. როდესაც რობერტ კიოსაკს აჩვენეს ჩვენი ბიზნეს გეგმა, რობერტ კიოსაკს იცნობთ რომ არის ფინანსისტი, ბესტსელერების ავტორი, მილიონერი და ფინანსების მამა, სოფლიოში აღიარებული. მან ასე თქვა, მე ცხოვრებაში პირველად ვხედავ ასეთ სიუხვეს და გულუხობას პრეზიდენტის მხრიდან. არავის არასოდეს არ უნახავს მსგავსი პროდუქტი
და არავის არასოდეს არ უნახავს რომ გიხდიდნენ ამდენს. ეხლა ფაქტები, ნახეთ ჩეკები. ყურადღება ეკრანზე. დააკვირდით ეკრანებს 62,000 ევრო, 58,000 ევრო, 53,000 ევრო. ხალხი უბრალო, ზოგი განათლებული, ზოგი გაუნათლებელი და ასე არ აქვს მნიშვნელობა. ვინ ხარ, საიდან ხარ, რამდენი დიპლომი გაქვს, რა გიდევს ჯიბეში, მოდი გააქტიურდი, გასწავლიან, თავარია შენი სურვილი და მზადყოფნა. გინდა შეცვალო შენი ცხოვრება უკეთესობისკენ. ეს შანსი, ისეთი შანსი ჩაგივარდათ ახლა თქვენ ხელში, რომ ჯეკპოტი გაქვთ მოგებული, უბრალოდ დრო გჭირდებათ, რომ ეს გაანაღდოთ და თქვენს ანგარიშზე დაჯდეს ეს მილიონობით ევრო. აი მილიონობით ევრო ვახსენე. 5 წელი ამ ქალბატონების ცხოვრებაში გასული ნინა შაშუკოვა ცენტრში ვორონეჟიდან 30 წლის პედაგოგი სტაჟით 30 წლის სტაჟით 5 წელიწადში მილიონი ევრო დღეს აქვს უკვე კიდე 5 წელი გავიდა ეს ცოტა ძველი ფოტოა დღეს აქვს მას 200,000 ევრო თვეში იმიტომ რომ იყო პირველი ვისგანაც დაიწყო ეს ბიზნესი კომპანია იმ პირველი აი თქვენსავით მალევე გაიგო ეხლა რა 2 თვეა გახსნილები ვართ სათავეში ხვდებით აბასად ხვდებით მთელი საქართველო და ემიგრანტები და ევროპა და აკეთეთ სადაც გაგეხარდეთ წადით ჩინეთში წადით სადაც გაგეხარდეთ არ აქვს მნიშვნელობა ყველა თქვენია და საქართველოს თქვენია საქართველოში როდესაც შემოვიდა კომპანია და დაიწყეს შეკვეთები და ჩვენ დავიწყეთ ინდივიდუალური პროგრამების შედგენა რომ ხალხს შეიძლება მეტი საჩუქარი წაეღო ჩეკები ერთი კვირაში 1500 ევრო 977 ევრო დილით ისეთი რამეებიც დაფიქსირდა დილით რო იყო 200 ევრო საღამოს 1500 ევრო იყო უკვე ვინც იყო ჩაღა და ვინც მეტ ადამიანს დაეხმარა რაც დაიმახსოვრეთ ჩვენი კრედო არის ასეთი რაც მეტ ადამიანს დაეხმარები გაჯანსაღებაში მით მეტი ფული შენია და ჩვენ არ გვჭირდება ამიტომ გაყიდვები ამაში უფრო მეტ ფულს გვიხდიან და მე არ მიყვარს გაყიდვები და არ შემიძლია გავყიდოთ ან ვიცი რომ ერთი მელსი არაფერს არ უზავს ჭირდება პროგრამა რამოდენიმე თვის და კომპანიამ ეს იცის და ყოველ თვეში არის ხოლმე აქციები ეხლა არის აქცია 200-იან პაკეტზე და 400-იან პაკეტზე 50% უფასოდ 600-იან პაკეტზე ერთი იმდენი პროდუქცია უფასოდ და ორჯერ ნაკლებაში გამოგდით პროდუქცია და თან ფასდაკლებებია იქ კარგი რაღაცებია კითხეთ იმ ადამიანებს ვინც მოგიწვიათ 21 ოქტომბრამდე მუშაობს პრომოუშენი შემდეგი მე ჩემი 2 თვის ნამუშევარს გაჩვენებ პირველი 2 თვე ჩემი წინა კომპანიიდან 2 კაცი გამომყვა მარტო არ შევეხე დანარჩენს 2 კაცი 11 ადამიანი როდესაც ჩემი სიმსივნე გაიწოვა და მე შოკირებული ვიყავი ყველას დაურეკე 11 კაცი გამომყვა ამ 11-მა თავისი ნაცნობები მომიყვანეს გახდა 200 ადამიანი ქსელში აი ჩემი ფული ჩეკი დააკვირდით ეკრანებს 8000 ევრო და დავრეკე კომპანიაში შეცდომა ხომ არ არის 1-0 იმიტომ რომ მე ამაში წინა კომპანია მიხდი და $300 და გადამიხადეს 8000 ევრო წარმოგიდგენიათ განსხვავება შემდეგი აჩვენეს როდესაც გავეცანით ლიდერებს და ვნახეთ ეს სცენაზე 9 წლის იუბილეს დავესწარი სპეციალურად მინდოდა რა ლიდერებია რა ჩეკები აქვს რა ხდება ამ ბიზნესში 1 წლის წინ ხდება ეს ყველაფერი გამოვიდა გოგო რომელმაც მოლდავეთში შეიტანა ეს ბიზნესი მოლდავეთია ჩვენზე უფულო ღარიბი და ორჯერ პატარა ქვეყანა და გამოვიდა და რას ვხედავ 1000 ევრო დღეში ერიცხება და ჩემ მეუღლეს მიუბრუნდი და ვთქვი მუშაობა შეგვიძლია პრაქტიკა გვაქვს სკოლა ძლიერი ვიცით გავზარდოთ ლიდერები ვიცით როგორ ვიმუშაოთ პროდუქტით 1-5 წელიწადში ხომ მექნება მეცე 1000 ევრო დღეში ძველი აზროვნებით მიუდექი გავიდა 6 თვე ქუთაისში ვარ შეხვედრებს ვატარებ 10 ივნისი 1280 ევრო მოვიდა ყოველთვის როდესაც 1 წელია რაც ბიზნესში ვარ 1 წელი და 1 თვე ყოველთვის როდესაც არის პრომოუშენი მოდის 1000 ევრო დღეში ეხლა მითხარით რასაც აკეთებთ 10-15 წელი სხვაგან ღირს დაუთმოთ ამ ბიზნეს დრო შეისწავლოთ პროდუქტი შეისწავლოთ რაღაც ახალი თუნდაც იყოს 1 წლის მერე 2 წელი იყოს თუნდაც 1000 ევრო დღეში ხართ მზად დღეს გამოვუყოთ ამ ბიზნეს 1 საათი დღეში და შეცვალოთ მთელი თქვენი თაობების ფინანსური კეთილდღეობა აი ეს შანსი ჩაგივარდათ ეხლა ხელში ძვირფასო მეგობრებო 10 წლის იუბილე გვაქვს ხარკოვში აღნიშნავთ და მოსკოვში
ну, იცით რომ ქართველები ვერ მიდიან რუსეთში, უკრაინელები ვერ მიდიან რუსეთში, ამიტომ ორგან ტარდება 5 და 6 ნოემბერს. ტრიუმფალური, გრანდიოზული სემინარი, ზეიმი, დაჯილდოება, სადაც მე და დიმიტრი წარდგენილი ვართ ნაციონალური დირექტორის აღიარებაზე და ელოდებიან საქართველოსდან დელეგაციას ხარკოვში 5-6 ნოემბერს. ხარკოვ პალაცში. ჩვენ მივფრინავთ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება რომ იქ არ ვიყოთ. ამიტომ ყველა მსურველი, ნებისმიერი მსურველი შეიძლება წამოვიდეს, დაესწროს და დარწმუნდეს რა ხდება ამ ბიზნესში. ასეთი ბიზნესი არ არის სხვა მეორე, არ არის ვერ ნახავთ. ჩვენ ვერ ვიპოვეთ. და ყველა ლიდერი იქნება აქ, იმიტომ რომ ადამიანი მიდის იქ, სადაც მას აფასებენ, სადაც შრომა უფასდება. და მე ახსარებას ვისმენ ხოლმე მექსელეების, პაგონები დიდი მაქვს, კაპიკები ჯიბეში. ასე ვიყავი მეც. და მე დამაფასეს აქ და დააფასეს ჩემი პარტნიორები უკვე და დაგაფასებენ შენს თუ ჩვენს გუნდში იქნები. შემდეგ 15-დან 23 ოქტომბრის ჩათვლით ჩვენ ვიქნებით ბათუმში. აუცილებლად გამოაგზავნეთ ხალხი, დავწერთ ჩვენს Telegram chat-ში მისამართს, განრიგს, ჩვენი მუშაობის განრიგს და ვიმუშაოთ ერთად და ბათუმში საკმაოდ ძლიერი გუნდი მყავს, არაჩვეულებრივი ლიდერები მყავს და მოხდება ისე სულ ცოტა ხანში რომ მე ნახევარი თვე ვიქნები თბილისში, ნახევარი თვე ვიქნები ბათუმში. რომ ძალიან მინდა გავაძლიერო ბათუმი. ასე რომ ვართ იქ და მუშაობთ. ჩემო ძვირფასებო, მე ხლა გავაჩერებ ჩემს პრეზენტაციას და დაგიბრუნდებით. აი ასეთი შანსი გაქვთ დღეს ხელში. რა თქმა უნდა, ცხრილი ციფრები ყველაფერს ვერ გაიგებთ, მაგრამ ხართ საუკეთესო ადგილას, საუკეთესო დროს მიიღეთ ეს ინფორმაცია. აქ შემთხვევით ჩემამდე არავინ არ მოდის. სამყარომ ეს შანსი მოგცათ და ეს უნდა გამოიყენოთ, იმიტომ რომ მე მთელი ცხოვრება ველოდი ამ შანსს. ეს არის კომპანია, სადაც პრეზიდენტია საოცრება, პროდუქტის საოცრება. ზემდგომ ლიდერებშიც გაგვიმართლა, როგორ გვეხმარებიან, იცით თქვენ ეს. ჩვენ ადგილზე ვართ, რაც შეიძლება მე როგორც ტანკი მივდივარ წინ და ვითვისებ რეგიონებს და შეიძლება სხვა ქვეყნებიც გავხსნათ. რომ გვაქვს უკვე გამოცდილება და ნებისმიერ თქვენთაგანს მოვკიდებთ ხელს თუ მოგცევთ საშუალებას, ვასწავლით სწორად მუშაობას და გავს გაგხდით ლიდერად. იმიტომ რომ მეც ვიყავი მორიდებული, გძლის გადავაჩვიე თავდახრილ სიარულს. თვალებში ვერ უყურებდი ვერავის, მე დავიზარდე, მასწავლის და ერთ თვეში უკვე ვიცოდი. ეს არის ყველაზე მარტივი და უბრალო ბიზნესი, უნდა იყო გულწრფელი, უნდა გჯეროდეს რასაც აკეთებ და ხალხი გამოყვება. ასე რომ სიმართლეზეა და ჰუმანურობაზე აგებული ეს ბიზნესი, სადაც ფულიც არის და ჯანმრთელობაც. აი ასეთ ბიზნესში დაგპატიჟეს დღეს ძვირფასო სტუმრებო თქვენმა მომწვევებმა. ასე რომ დაუკავშირდით მათ და ჩემი პარტნიორების საყურადღებოდ ხშირად იკითხეთ ჩატი, სადაც ძალიან ბევრ საორგანიზაციო საკითხებს მოგაყრით. ამ საზეიმო ნოტაზე გემშვიდობებით, იმიტომ რომ დიდი ბედნიერება არის ჩემთვის ამ ინფორმაციის გაცემა, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი გაბედნიერდა საქართველოში და კიდევ ბევრს გავაბედნიერებ და აი მე გიწევთ რომ დამიდგეთ მე მხარში, რომ ჩემთან ერთად ყველას მიაწოდოთ ინფორმაცია, ვისაც ფული არ აქვს და უმრავლესობას ფული არ აქვს საქართველოში, ვისაც ჯანღართ ჯანმრთელობა აქვს, დაიბრუნონ ჯანმრთელობაც და შეივსონ ცარიელის საფულეც. აი ამას ვთავაზობთ ჩვენ. ასე რომ უძლიერეს გუნდში გელოდებით, სადაც არის ტრენინგები, სწავლებები, აღიარებები, სემინარები და ასე შემდეგ, რასაც მოგწევს ეს COVID რეგულაციები. წესით ყოველ ორ თვეში ერთხელ უნდა იდგეთ თქვენ სცენაზე და ვატარებდეთ სემინარებს, რომლის გამოცდილებაც მაქვს 15 წელია, მაგრამ ჯერ ველოდებით რა შეიცვლება ამ COVID სიტუაციასთან, ხან Zoom-ში შევხვდებით, ხან ოფისში შევხვდებით, ხან ბათუმში შევხვდებით და როგორმე მაინც წინ მივდივართ და საქართველოს სტუმრებს შევახსენებ, აგვისტოში პირველი ადგილი აიღო საქონელ ბრუნვებით. სლაიდის შემადგენლობაზე მე ვერ გესაუბრებით, მიმართეთ იმ ადამიანს, ვინც მოგიწვიათ და დაწვრილებით მოგაწვდიან ჩემს YouTube არხსაც, სადაც ყველა პროდუქტი მაქვს დახასიათებული, გადათარგმნილი, მაქვს სწავლებები, აუცილებლად მოთხოვეთ იმ ადამიანებს, რომლებმაც მოგიწვიათ, დაწვრილებით მაქვს დახასიათებული ყველა პროდუქტი.
ასე რომ უღრმესი მადლობა მობრძანებისათვის და გელოდებით გუნდში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, გისურვებთ წარმატებებს და გილოცავთ, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. დიდი მადლობა.